სოფო დაიბადა 3 კილო 400 52 სანტიმეტრი იყო სიგრძეში. ძალიან მტირალა იყო, ძალიან მტირალა, ჯუჯღუნებდა, არ ეძინა ღამეები. მამას ამგვანებდნენ უფრო. ბავშვობიდან იყო ძალიან არტისტული. სულ უნდა დაცეკვა, სიმღერა, სულ მსახიობობდა. თვითონ არჩევდა ტანსაცმელს სხვათა შორის. აი თავისებური იყო ბავშვობიდან. და ძალიან გემოვნებიანი სხვათა შორის, ძალიან გემოვნებიანი იყო. ერთხელ მასწავლებელს ვთქვამს, რომ პატარა არტისტი ხარო შენო და სოფოს ეწყინა. ცუდი სიტყვა ეგონა. მე რეჩენო თხარით, რატო წყინდე და არტისტი ცუდია, მეთქი მსახიობი ცუდია? და სმენაც კარგი და ფიქრობს რომ იმღერებდა. რა თქმა უნდა ვამაყობ ჩემი შულით, იმიტომ რომ სოფო არის ძალიან ნიჭიერი და იმიტომ არა რომ დედა ვარ და ვამბობ ამ ყველაფერს, მართლა ნიჭიერია. ძალიან მინდა რომ მიახსიოს წარმატებას, იმიტომ რომ ნამდვილად იმსახურებს. საბა საჟინიანი. შეაფასოს
ლელა გისმენთ? იცი რა, სოფოს აქვს აი ამოუწურავი შესაძლებლობების მქონე ადამიანია. და ყველაზე ძალიან რა მიხარია, იცი რომ ნელ-ნელა აი ყველა ესე ვთქვათ კონკურსის დღეს ლაივებს აი ისე იზდება ეს გოგო, ისე იხვეწება და ყველაზე მთავარი რაც არის ძალიან დაჯერებული ხდება თავის თავში. მე ეს ყველაზე ძალიან მომწონს და რა თქმა უნდა მისი დამოკიდებულება საქმესთან ეს ძალიან აისახება მის ნამუშევარზე. მე ძალიან კმაყოფილი ვარ და არაჩვეულებრივად გამოიყურები სოფო. დიდი მადლობა. აბუსმენტ გიორგის ვეთანხმები პირველ რიგში ლელას იმაში, რომ ნადულად სოფოს შემთხვევაში ჩვენ აშკარად ვხედავთ პროგრესის მიდის წინ და წინ. თან სოფო ყოველთვის გამოდის ართულებს, ასრულებს ძალიან რთულ სიმღერებს, დგამს შოუს მოცეკვალეებთან ერთად, არ ჩამოუვარდება მათ გამოიყურება არაჩვეულებრივად და ამას ყველაფერს ერთად აკეთებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც დრო გადის, სულ უფრო კარგად და კარგად. ეს თმის შეცვლაც კარგად მოგიფიქრებიათ, ვარცხნობის შეცვლაც და სოფო არის ადამიანი, რომლის მოსმენაც და ყურებაც სცენაზე გიხარია და ქსიამოვნებსა. მეტი რა გაგვინდა ჩვენ, რა არის საჭირო? მაყურებელზეა დამოკიდებული დანარჩენი ყველა. მადლობა გიორგი. სოფო შეაფასე, სოფო. აშკარად ეტყობა, რომ გამოცდილებას აგროვებს სოფო ამ კონკურსში, უკვე იმიტომ, რომ წინა გამოსვლას ყოველთვის ჯობს მომდევნო გამოსვლა. მე ამ გამოსვლაში მომეწონა ის, რომ დღეს იყო ძალიან თავდაჯერებული და თითქოს თავისი რაღაც სოლო კონცერტის გახსნა იყო ეს აბსოლუტურად, აი ესე თავისუფლად გამოვიდა და შეასრულა. ძალიან კარგი იყო, ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა სოფო. და სტეფანე, შე როგორ შეაფასებს სოფოს? მეც მომეწონა ძალიან, რა თქმა უნდა, ძალიან მომწონს ჩვენი შოუ. დაწუნდებული ვარ, ტელემაყურებლები დიდ სიამოვნებას ღებულობენ. ყველაფერი ძალიან კარგია, ყველა კომპონენტი. უბრალოდ მე გისურვებ მეტი ინდივიდუალიზმი მაინც ქონოდეს. რაღაცნაირად ყველაფერს აკეთებ ძალიან კარგად, თითქოს აი მიუზიკლისთვისაც წახვალ, მაგრამ რაღაცა სოლო, აი რაღაცა სოლო შენი არ ჩანს. ჩადე რაღაცა ენერგეტიკა შენი, რომლითაც გაიტან, აი რომ ყოველთვის დაგვამახსოვრო თავი. ამას გისურვებ მეტორებ. არაჩვეულებრივი გოგო ხარ.